ჩემ მეგობარო მუშაობდა მაგათთან ერთად. ეს მანქანების სპეციალისტია ტექნიკურ მხარეში. ხო და აი ჩემმა მეგობარმა აჩვენა ინტერნეტის საშუალებით ჩემი ნამუშევრები და ინტერესდნენ და მოითხოვეს ენახათ ეს ნამუშევრები. თვითონ არ ჩამოსულა ნახადა. მე გაუგზავნე აქედან ხუთი ნამუშევარი გაუგზავნე, მაგათ უნდა და თორმე ნამუშევრის ხიდა შეჩევა უნდათ ერთი ან ორი ნამუშევარი. ხო და აი რომ ნახეს, მე რა ჩემ მეგობარო მიყვება მაგ ემოციებს, მე იქ ყოფილა გახტაცებულები დაჩნენო. ახტაცებულები ძალიან მოეწონა თუ და ხუთივე შეიძინეს დაიტაცეს ვინც რომელი მოვაზე რომ. მქონდა ნოსტალგია, ერთი ნატურა მქონდა ჯდომიარე გოგონა, პეიზაჟები მქონდა. ხო მზის ამოსვლა იყო ერთი. ხო და რავი კიდე ვეგარ მიხსენე, ხო უცბად ვეგარ მიხსენე კიდე რომლები ეს ნამუშევრები და მე ეს მზის ამოსვლა რო იყო მოეწონა კიდე ვეღაც სამხრეთ აფრიკელსაო და ცალკე კიდე ზაკაზი მომცა და აფრიკაში გაუგზავნეთ, სამხრეთ აფრიკაში გაუგზავნეთ. მეორე კოპიო გამაგეთებინეს.